მეტეს განვიხილავ 2026 წლის იანვრის ფილმებს, რაც უნდა გამოვიდეს, რა თქმა უნდა, და პირველი ეგეთი ნომერი არის პრიმატი. ეს არის ჰორორი და მოგვიყვება მოშინაურებულ შიმპანზეზე, რომელიც გადაიქცევა ოჯახის კოშმარად. მეორე პროექტი არის მამა დედა და ძმა, ეს არის ავტორული დრამა, არტ-ჰაუსი ასე რომ ვთქვა, ადამ დრაივერი თამაშობს მთავარ როლში და ეს პროექტი არის გამზადებული კინოფესტივალებისთვის. შემდეგი ფილმი არის მარტი მშვენიერი, მთავარ როლში თამაშობს ტიმოტი შალამე, მოგვიყვება მაგიდის ტენისის სპორტსმენზე, სხვათა შორის აი ამ ფილმში ტიმოტი შალამეს უკვე წინასწარ მეტყველობენ, ასე რომ ვთქვათ, ოსკარის აღებას. შემდეგი პროექტი არის 28 წლის შემდეგ, ძვლების ტაძარი, ასე რომ ვთქვათ, მეორე ნაწილი, 25-ში გამოვიდა პირველი და ახლა გამოდის მეორე ნაწილი. ძალიან მშვენიერი დიდი ფრანშიზაა, ასე რომ ვთქვათ, და უმრავლესობა თქვენთაგანი მას იცნობს. შემდეგი კი არის დაბრუნება Silent Hill-ში, ეს ყველასთვის ნაცნობი პროექტია, ასე რომ ვთქვათ, ჰორორ ფილმი და ეს ძალიან მოსალოდნელი პროექტია ასევე ჩემთვის. შემდეგი ფილმი ძალიან მოსალოდნელია ჩემთვის, სადაც მთავარ როლს თამაშობს ჯერარდ ბატლერი და ფილმს ქვია გრენლანდია 2 მიგრაცია, ბევრისთვის ძალიან ნაცნობი ფილმია, ეს არის ფილმი დედამიწის კატასტროფაზე. შემდეგი ფილმი ჩემი მოლოდინის სიაშია, მთავარ როლში თამაშობს დილან ობრაინი, ფილმს ქვია გამოაგზავნეთ დახმარება და მოგვითხრობს კატასტროფის შემდეგ კუნძულზე თავის გადარჩენას. მე კი გემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, გამომიწერეთ, დაამახსოვრეთ, დაალაიკეთ, დააშერეთ და ასე შემდეგ.